ეთერში ახალი სამზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები, როგორც ჩანს, ომი სირიიდან ლიბანსაც გადაედო. ქვეყანაში რელიგიური დაპირისპირებაა. ახლო აღმოსავლეთის პატარა სახელმწიფო სირიის კონფლიქტში ჩათრეული აღმოჩნდა. ბაშარ ასადის მომხრები და მოწინააღმდეგეები უკვე ლიბანშიც ებრძვიან ერთმანეთს, კონფლიქტი ქვეყნის საზღვრებს დასდა. ლიბანის საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრი ქალაქი ტრიპოლია. ბაშარ ასადის მომხრე ალავიტებსა და სირიის რეჟიმის მოწინააღმდეგე სუნიტებს შორის შეტაკება ლიბანის სიდიდით მეორე ქალაქ ტრიპოლში გვიან ღამით დაიწყო. დაღუპულია 10 ადამიანი, მათ შორის ერთი ბავშვი. დაჭრილია 100-ზე მეტი. დაპირისპირებული მხარეები ტყვიან ფრქვევებთან ერთად ნახმთორცნებსაც იყენებენ, რის გამოც ქალაქში საგრძნობი ნგრევაა. ადგილობრივები ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. სიტუაცია ტრიპოლში უარესდება, მთავრობა პასუხისმგებლობას გაურბის. ამის გამო დაპირისპირებულ მხარეებს შორის კონფლიქტი უკიდურესად იძაბება. მთავრობამ დაუყოვნებლივ უნდა შეაჩეროს ეს სისხლის ყურა. წარმოშობით ტრიპოლელმა ლიბანის პრემიერ მინისტრმა ნაჯიბ მიკათმა მშობლიურ ქალაქში განვითარებული მოვლენების შემდეგ საგანგებო განცხადება გააკეთა. პრემიერ მინისტრი გასული საუკუნის 70-იანი და 90-იანი წლების სამოქალაქო ომის განმეორების საფრთხეს ხედავს. შესაძლოა დაპირისპირების თავიდან ასარიდებლად მხარეები რამდენჯერმე გავაფრთხილეთ. უკვე აშკარაა, რომ ლიბანი სირიის კონფლიქტში ჩათრევის ზღვარზეა. ზოგი სურვილია იმ ძიმე დროში დაგვაბრუნოს, როდესაც ქვეყანაში სამოქალაქო ომი მძვინვარებდა. დღესვე სირიიდან ლიბანში გაეროს სამხედრო დამკვირვებლები გაემგზავრნენ. მანდატის ამოწურვის შემდეგ გაეროს სამშვიდობო მისიის წევრები დამასკოდან ბეირუთში ავტომობილით მიდიან. მოსკოვში სირიის ხელისუფლების წევრებს პარიზში ოპოზიციას მასპინძლობენ. ვიდრე დასავლეთი დამასკოს რეჟიმის შეცვლაზე საუბრობს, კრემლი ასადის მთავრობას უცხადებს თანატრომას. რუსეთის ფედერაცია სირიაში ეროვნული თანხმობის მიღწევას და დაპირისპირებული მხარეების შერიგებას ცდილობს. საფრანგეთის პრეზიდენტმა ელისეს სასახლეში სირიის ეროვნული საბჭოს ლიდერი აბდელბასეთ სიდა მიიღო. მოლაპარაკების მთავარი თემა ასადის რეჟიმის შეცვლა და სირიის საჰაერო ბლოკირება იყო. ასადი კრიმინალური მენტალიტეტის სიმბოლოა. ამ ბანდის დამარცხებით სისხლის ზღვრა დასრულდება. დღეს ჩვენ ვემზადებით მთავრობის შესაცვლელად და ამაში მონაწილეობა უკლებლივ ყველა სირიელმა უნდა მიიღოს. ეს ვალდებულებაა, თუ კი მართლაც გვინდა, რომ სირიაში დემოკრატიული და სამოქალაქო საზოგადოება ჩამოყალიბდეს. ვიდრე სირიის ოპოზიცია პარიზში შეხვედრებს მართავს, რეჟიმის ემისრები მოსკოვში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდნენ. სერგეი ლავროვმა ეროვნული თანხმობის ჩამოყალიბების შესახებ საუბრა. ყურადღებით ვაკვირდებით სირიაში განვითარებულ მოვლენებს. კონფლიქტის მოსაგვარებლად აქამდე გადადგმული ნაბიჯები საკმარისი არაა. დარწმუნებული ვართ, რომ მოლაპარაკება ერთადერთი გზაა და ეს უნდა გაგრძელდეს. შიდა ფაქტორები დიდ როლს თამაშობს. ფაქტია, რომ ხალხის უმრავლესობა უკმაყოფილოა შექმნილი მდგომარეობით და ნომერ პირველი ამოცანა ეროვნული თანხმობის მიღწევაა. სააგენტო როიტერის დაღუპული იაპონელი ჟურნალისტის ახალი ვიდეო ვრცელდება. კადრები, რომელიც დამასკოში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებს ასახავს, რეპორტიორის მკვლელობამდე რამდენიმე საათით ადრეა გადაღებული. ჩრდილო და სამხრეთ კორეაში შორის სიტუაცია კვლავ იძაბება. ამჯერად მიზეზი სამხრეთ კორეაში დაგეგმილი სამხედრო წვრთნებია ამერიკელი ინსტრუქტორების მონაწილეობით. მათი ჩატარების შემთხვევაში ფხენიანი სეულ სამხედრო ძალის გამოყენებით ემუქრება. წვრთნების პირველ დღეს 56,000 სამხრეთ კორეელი იყო მობილიზებული. სეული აცხადებს, რომ ვარჯიში მხოლოდ სამოქალაქო თავდაცვის მიზნით ტარდება. შეგახსენებთ, 2010 წელს ანალოგიურ წვრთნებს ორდე და ქალაქ შორის დაძაბულობის სერიოზული ესკალაცია მოყვა, რომელიც საზღვრებთან 4 სამხრეთ კორეელი შეეწირა. სამხრეთ კორეის მოსახლეობა საგანგებო მდგომარეობის დროს თავის დაცვა უნდა შეეძლოს. მოქალაქეებს ვასწავლით, თუ როგორ უნდა მოიქცნენ თავად და როგორ უნდა უშველონ დაშავებულებს. სკანდალური ვიკილიქსის დამფუძნებელი ჯულიან ასანჟი თანახმაა, შვედეთის მართლმსაჯულებამ გაასამართლოს ეს განცხადება. ეკვადორის პრეზიდენტმა რაფაელ კორიამ ჟურნალისტებთან შეხვედრისას გააკეთა. ჯულიან ასანჟი ეკვადორმა პოლიტიკური თავშესაფარი 16 აგვისტოს მიანიჭა. ასანჟი კვლავ ლონდონში, ეკვადორის საელჩოშია. ლონდონის პოლიცია იმუქრება, რომ მას შენობიდან გასვლისთანავე დააპატიმრებს. შეგახსენებთ, ჯულიან ასანჟი შვედეთის პროკურატურა ბრალს სექსუალურ ძალადობაში სდებს, თუმცა ავსტრალიელი თავს დამნაშავედ არ ცნობს. ბრალდებას ვიკილიქსის საქმიანობას უკავშირებს და მას პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს. Así ha sucedido.
ეკვადორის მთავრობა არასოდეს ეწინააღმდეგებოდა, რომ ასანჟი შვედ პროკურორებს დაეკითხათ. პრობლემა მესამე ქვეყანაში მისი შესაძლო ექსტრადაცია. თუ ამის გარანტია იქნება დარწმუნებული ვარ, რომ ასანჟი უარს იცხვის თავშესაფარზე, დაბრუნდება შვედეთში და გამოძიებასთან ითანამშრომლებს. დევიტი საქმეზე კი საბოლოო ვერდიქტს ოსლოს სასამართლო პარასტევს გამოიტანს. ნორვეგიელი ტერორისტის ანდერს ბრეივიკის ფსიქიურად დაავადებულა ცნობი შუამდგომლობით პროკურატურამ სასამართლოს მიმართა. ბრეივიკი მის შეურაცხყოფა ცნობას არ ეთანხმება, რადგან თავს პოლიტიკურ აქტივისტად მიიჩნევს. ვერდიქტის გამოტანის შემდეგ დაირკვევა რაელის ბრეივიკს 21-წლიანი პატიმრობა თუ ფსიქიატრიული საავადმყოფო. შეგახსენებთ, ანდერს ბრეივიკის მიერ ნორვეგიაში შარშან მოწყობილ ტერორტებს 77 ადამიანის, მათ შორის ერთი ქართველი გოგონას თამთა ლიბარტელიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. მომხდარს ვაღიარებ, თუმცა თავს დამნაშავე დარბცნობ. მოვითხოვ კანონით გათვალისწინებულ დაცვას. ხელისუფლების მცდელობა კუნძულ უტოიაზე ხალხი დაეცვა კრახით დასრულდა. დამნაშავის დროული შეჩერებით პოლიციას მომხდარის თავიდან არიდება შეეძლო. ავღანეთში თალიბანები ამერიკულ თვითფრინავს დაესხნენ. თავს არაკეტო იერიში სამიზნედ გაერთიანებული შტაბის უფროსი გენერალი მარტინ დემფსი იყო. თვითფრინავი სერიოზულად დაზიანდა, გენერალს კი გაუმართლა, ვინაიდან იმ მომენტში ის ქაბულში იყო და თვითფრინავის ბორტზე არ იმყოფებოდა. მე ამბოხეთა ორმა რაკეტამ C-17-ის ტიპის თვითფრინავი დააზიანა. გენერალს და მის თანამშრომლებს საფრთხე არ შექმნიათ. მათ ინციდენტის დროს თავიანთ ბინებში ეძინათ. რუმინეთის პრეზიდენტი ტრაიან ბასესკუ პოსტს კვლავ ინარჩუნებს. იმპიჩმენტს ბასესკუ მეორედ გადაურჩა. ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლომ საბოლოო ვერდიქტი გამოიტანა და ივლისში ჩატარებულ რეფერენდუმში გამარჯვებულად ბასესკუ გამოაცხადა. პრეზიდენტის იმპიჩმენტი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ვიქტორ პონტას მიერ იყო ინიცირებული. პრემიერი პრეზიდენტს ძალაუფლების დამეტებასა და მთავრობის საქმეებში ჩარევაში სდევს ბრალს. პონტა სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და აცხადებს, რომ პოლიტიკურ ბრძოლას გააგრძელებს. პატივს მცემ სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც აუცილებლად უნდა აღსრულდეს. თუმცა ამ გადაწყვეტილებით დაირღვა რუმინეთის კანონმდებლობა და ქვეყნის დემოკრატიული მმართველობა შეირყა. კივი საერთაშორისო აეროპორტი დღეს ერთი დღით დაიკეტა. ანონიმური ზარით ადმინისტრაციამ შეიტყო, რომ ტერმინალი დანაღმული იყო, გადაედო ფრენები, განდაში ცრუ აღმოჩნდა. უკრაინის პოლიცია მეჭმიტანილი ადრილზე აიყვანა. სამართალდამცველების განცხადებით დაკავებული ფსიქოლოგიურად გაუწონასწორებელია. როგორც დაირკვა, მსგავსი შეტყობინება იგივე პიროვნებისგან აეროპორტში უკვე რამდენჯერმე მიიღეს. მეჭმიტანილი აცხადებს, რომ უბრალოდ ხუმრობის ხასიათზე იყო. ევაკუაციას დაახლოებით 9 საათი გასჭირდა. ამ ნაღმელებმა ტერიტორია შეისწავლეს და ასაფეთქებელი ნივთიერება ვერ აღმოაჩინეს. გზავრების მიღება და ფრენები უკვე ჩვეულ რეჟიმში აღადგინეს. ინდური ბანკების 1 მილიონამდე თანამშრომელი ორდღიან გაფიცვას აწყობს. მომიტინგები ახალ რეფორმას აპროტესტებენ. მათი თქმით, სიახლე საბანკო ოპერაციების წარმოებას ართულებს. კიდევ ერთი საპროტესტო მოთხოვნა სამუშაო საათების შემცირება. გაფიცვა მთელი ქვეყნის მასშტაბით სერიოზულად შეაფერხა საბანკო მომსახურებამ. ბანკების ფილიალები მთელი ქვეყნის მასშტაბით დაიხურა. არც ბანკომატები მუშაობს. თუ ასე გაგრძელდა, არამხოლოდ ჩვენ ქვეყანასაც სერიოზული პრობლემები შეექმნება. ეკვადორში ვულკანმა გაიღვიძა. ამოფრქვეული ლავა ქალაქ პილატეს ემუქრება. მთავრობა მოსახლეობის ევაკუაცია დაიწყო. სტიქიამ უკვე დააზიანა სასოფლო სამეურნეო სავარგულები. დაიღუპა პირუტყვი და ფრინველები. ვულკანი პირველად 1999 წელს დაარტიურდა. ნათესები სრულიად განადგურებულია. პირუტყვს საძოვრებზე ვეღარ უშვებთ. დღეს ბაღში წავედი, რომ კარტოფილის ნათესები მენახა, მაგრამ ნარგავებამდე მისვლაც კი ვერ მოახერხე. კინორეჟისორ ტონი სტოტის საიდუმლოებით მოცული თვითმკვლელობის თავდაპირველი მოტივი ეჭვის ქვეშაა. ექსპერტიზამ დაადგინა, რომ მსახიობს ტვინის სიმსივნე არ ჰქონდა. საოლქო გამომძიებელი საერთოდ თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავს. შეგახსენებთ, ცნობილი ამერიკელი რეჟისორი ტონი სტოტი ლოს-ანჯელესში ხიდიდან შუაღამისას გადახდა. ტონი სტოტმა კინომოყვარულებს თავი დაამახსოვრა ესეთი ფილმებით, როგორიცაა ჩუბინი და პოლიციელები ბევერლი ჰილზიდან. ტონი ასევე ცნობილი რეჟისორი რიდლი სტოტის უმცროსი ძმა იყო. მან სახელი 1980-იანი წლების მძაფრ სიუჟეტიანი ჰოლივუდური ფილმებით დაითქვა. ბოლო ხანს მსახიობი ტომ კრუზთან ერთად ფილმ ჩუბინის დაგრძელებაზე მუშაობდა. უბედური შემთხვევა პორტუგალიის სანაპიროზე. ინგლისელი დამსვენებლები ბაბუა და 5 წლის შვილიშვილის ღვაში დაიხრჩო. წლის გადარჩა გოგონას ბებია, რომელიც ადგილობრივ ჰოსპიტალშია გადაყვანილი. ცხედრები ადგილობრივმა მეთევზემ იპოვა. უბედური შემთხვევის დროს დაღუპული გოგონას მშობლები ნაპირზე იყვნენ.